მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. მე თქვენ შეგპირდით სურპრიზს და აგერ დღეს ვარ სტუმრად ჩემს მეგობართან მარისთან, მის უსაყვარლეს ბაღში. ისე მიყვარს აქ მოსვლა, ისე მიყვარს. ცოტა დამაგვიანდა, გადაყვავილდა უმეტესობა ვარდების, მაგრამ მაინც ბევრი რაღაცა წყვავის და აი დღეს მინდა გაჩვენოთ მართლა ექსკლუზივი. მართლა ექსკლუზივი, იმიტომ რომ ძალიან მყუდრო, პატარა და განსაკუთრებული ბაღი აქვს მარის. ულამაზესი კოლექცია აქვს ვარდების. ისეთი რა, აი უიშვიათესი ჯიშები აქვს მართლა შეგროვილი თავის ბაღში და აი ზოგი ვარდი, ხო 200 ვარდი მაქვს, ხო ზოგი ვარდი მეც რო არ გამიგია, ისეთი ვარდები ყავს მარის. ძალიან მიყვარს ტკბობა. ეხლა ვერ გამოვიტყუე ბაღში, იმდენი ხანია მოსულები ვართ მე და ჩემი მეგობარი და ხან რა და უკვე გულმა აღარ მომითმინა და მეთქი არ ვიცი, ვეღარ დაგელოდები, უნდა გავიდე და ვნახო, დავათვალიერო თქო, აი ხო თქვენთან ერთად ვათვალიერებ, მეც პირველად ვუყურებ წელს. ცოტა ადრე კი უნდა მოვსულიყავი, მაგრამ ნუ არა უშავს. წეგან ცოტა წამოწვიმა და შემეშინდა, მეთქი ეხა თუ ისევ წვიმა დაიწყო, ვეღარ გადავიღებ, ვეღარ დავათვალიერებ თქო, მაგრამ უცებ გადაიღო და ეგრევე გამოვარდი. სახელებს ეხლა მარისთან ერთად ჩამოვივლით ისევ და გვეტყვის ყველას. მე უბრალოდ სილამაზეებს გაჩვენებთ ეხლა ჯერ წინასწარ. რაო, ფიშო, რაო. შენ ყვავილი ხარ? ხო? შენც პატარა ყვავილი ხარ? ლამაზი. წვირი მურიანი. აი ეს მომეწონა ძალიან. მეც მაგონა. ხო. ძალიან ლამაზია, გოგო, თან ის ნახე შვილები რავი რა. ხო. ძალიან საყვარელი ვარდია. ჩერი ბრენდი. მარი, ეს რომელია ის ფერი? Velvet არა. ფისო გველაპარაკება. ეს როქსანა? რომელი? აი ეს. როგორ როქსანა აგერ დიდებულად აქ. ესეც რა ლამაზია. სახელი არ ვიცით, ხო, ეს რამდენი წელია ესე მოვდივარ და ვეკითხები და არ იცი. აი, ჩემს რატომ მოვეფარე? მოვეფარე? თითქოს ხო. რა ვიცი, გოგო, მზეში კარგად არ იღებს ეს ტელეფონი, მე მგონი და აბა დაიცა. აი, ხო. აი. ეგრე ვხედავ. აი, ხო, უფრო გამოიკვეთა. აი, ეს ვარდისფერები რო დამალო. ხო. სულ აი ეგეთი ფერის იყო. და ეგეთი ფერის ბალბა? ხო. ძალიან საყვარელად. ძალიან ლამაზი ფერია, ხო? ბარხატია. ხელსაც რო ადებ ბარხატია. ესა ეს. ბევრი ერთად როა ძალიან ეფექტურია. ეს შენც გაქვს, ხო? ეს არის ტოფიკო. ის არის ისა ჰანი დიჟონი თუ არ ვცდები და ეს არის ტოფი. შემოახედე აქეთ. ხო, ვაიმე, ჩახუჭუჭებული და კოკორშიც რა ლამაზია. და რა მკვრივია, ნახე ხო გახსნილია დიდი ხნის. როგორი მაღალია, ჩემთან წელს ამაღლდა. ხო, რამდენი წლის არის ჩემი ტოფი? ჩემი რამხელა იცი? ხო. ეს უნდა იყოს ჰანი დიჟონი. ვაიმე ლე. ხო. ესენი. მოვიდე. ხო, ეს ედენია. ედენ როუზი, შენც ხო გაქვს? თუ არა, არა. არ არის ედენი ეს. ნახე, აი ეს. ცეზარია. ცეზარი, ხო. შენი ხვიარები რა შვება მაი, წავიდა სიმაღლეში? კი. აუ, ესეც ნახე. ხო. ძალიან საყვარელია. ესეთი ჭრელი არ მინახავს ნინა. ესე თავები აქვს ჩაღუნული. ნახე, თან წვიმს და თან მზეა. აი მე რა საყვარლები ხართ. რა საოცრებები ხართ. მე კიდე ძალიან მომეწონა. ეს ანგელაა. ახლა აქ პატარა ფართის ფონზე. ესე როა. ხო. ამას დიდი ადგილი უნდა, ხო. აი ნინოსთან ნახე რამდენი კოკორია კიდე თან. მაგ კუთრით ვამბობ. ხო. სულ კოკრებშია. ეს ეხლა მეორე ტალღას დაიწყებს. ხო. ხო, მაგრამ ეს უკვე ნაწვიმარზე გადაყვავილებულია, თორე ახალი ყვავილები ძალიან მაგარი იქნებოდა. ნახე როგორი არკა შეიძლება გაკეთდეს. ხო. აი. გადაწვენა უნდა კი ამ ტოტს. და წავა სიმაღლეში. ნახე დედოფლები ვით არის. აი ახალი გახსნილი რა ლამაზია. აი ეს ტოტი მართლა შეიძლება უკვე აუშვა ხვიარად. უფ რა მხელაზია. ხო. აი იქ შეიძლება მოებას. ხო. არის ჩხვლიტო? კარგად ვიჩხვლიტე უკვე. აი. აი. ხო. აი ეს არის თუ არის. ეს მერიენია თუ არ ვცდები. 2 4 5 ცალი ნახე. იშ. დაჟე ქონდა ერთი სიგრე. ვაი მე თან ცხელა და თან ისა. ვაი მე ცინა ვინა ხარ? საყვარელი. ვაიმე. ახალი ვარდია ეტყობა პაჭუჭკუნა. გაიზარდე დიდი გოგო. მალე გაიზარდე და კიდე გაგვახარე. საოცრება. ჩაკუჭკუჭებული. სუპერ ტრუპერი, ვაიმე როგორ ანათებს და რამხელა ყვავილები აქვს. წელს ჩემმა სუპერ ტრუპერმა რაღაცა ვერ გამახარა. გადავრგე, ჩემი ბრალია ეხლა. 9ჯერ რო ვარდს გადაიტან, გადმოიტან, იმას უნდა აცალო მერე 1-2 წელი. ეგრე არ არის რო. დავაპორციალებ ამ ვარდებს ჩემს დებაზე. რომელი? უშლია მას ყვავილი. არა, ეხლავე ვნახავ. გაზელ რალი. აი როგორი გოგოა. ნახეთ, პირველი წლის ვარდია და აი აქ ქვემოდან კიდე ამონაყარი აქვს. ნახე რო ქვემოდანაც ამონაყარი აქვს, მარი? არა. კვირტი გამოუშვა. ხო, აი ნინოს კარგად აქვს ჩაწიკწიკებული და ეხლა მე მოვალ ერთი დღე შენთან და ჩვენ ჩავატაროთ აღწერა. ხო, აბა რას ვიზამ, გოგო, შენ ოღონდ რამე დამათვლევინე. შენ ხო არ დაგავიწყდა, რომ პირველი პროფესიით ბუღალტერი ვარ? წინა ცხოვრებაში. აბა, ოღონდ ციფრებთან მომუშავე და იმას ცხრილებთან. Excel-ს რო გავშლი იმაში. კომპიუტერში ჩაგიწიკწიკებ, ამოგიბეჭდავ ლამაზად. აჰა, ჩვენ ყავას გვალევიეთ, თვითონ გვირილას სვამს. ხო. ეს რომელია, ფლორენტინა? ვა, ძლივს ვიცანი. ძლივს გოგო ერთი ვარდი გამოვიცანი. ვაიმე, რა სიცოცხლეებია. ეს ჰორტენზია რკინა დაუსხი სასწრაფოდ. აბა, მე დავუსხი გუშინ წინ წვიმების მერე სულ ასე იყო ესა აჭრელებული. ეს ალბათ ლუქსორია. აბა ეს რომელია? აი ეს წითელი, თეთრი რევერსით. არ ვიცი, ეგ ვიყიდე სახელი. სახელები ეწერა და იმ დროს არ ვიცოდი თუ რომ საჭირო იყო სახელები. ხო და ძველი ევროპული ლუქსორია. თურქეთიდან იყო შემოტანილი. აა თურქეთიდან არის. ნახე იმას პიტნას დავაბიჯე და გადაუჯოკრა ვარდის სურნელს. უკრავდა. ვაიმე ძალიან მომწონს. ხარი გვაქანავ. ეს სად იყიდეთ ახლა? რა? აუ რა კაია. არა, იმაში. მადამ კოკოში. მარი ეს ვინ არის მარი? ეგ მულენ დე გალეტი. ვერ ვიცანი. ეს დედა რამხელა გაიზარდა შენთანაც. ხო. მაგრამ ეგ გააგლიჯა რა ყველაფერი ამ. აი ესე გაუბედურა ეს. აი იცი რა ლამაზები იყვნენ. ჰა, ეხლაც ლამაზებია. მიჩქი ფერი. არა, არა. არაფერს არ მიფარები, გოგო. ეს რა საყვარელია. ვაიმე ეს ნახე. გოგო, თუ ძალიან ცხელა. აქ და არ ცხელა არა. არაფერიც არ ცხელა პირიქით. რა კაია. ყავის დალევა ბუნებაში და ბაღში, ასეთ სურნელში. მოვდივარ? ეს თან მელოდიას უკრავს. ძალიან მაგარია. კარგად შეარქვია ეს მოდელი, გვალი. ხო, აი ესე მინდა რომ ესა. ძალიან მაგარია. მეც ყოველთვის ეს მაქვს ხოლმე მუღამი რომ ვიყიდე და მომპარავენ მე კორპუსის წინ რო დავკვიდე. მარი, ეს თეთრი ვერ ვიცანი რომელი ვარდია. ის სტეფანია. ვა, ჩემთან ბაიბურში არაა ჯერჯერობით, კოკრებშია სულ. ესეც მოკლედ მოსანახე კატას დავით დამყავდა. აი, ხო. კარგი არ მინდა რა. აი დაგეთ რა. ხო, დაგეთ. გაცხელა. მე წამეღო. მე კიდე აქეთ მიმიწევს გული. ეს რა ლამაზი კლემატისია. ეს ის ხო არ არის პერესორტი რო გამოდგა? არა, პერესორტი გამიხარა. აა, მგონი კალამმა გაიხარა. ხო. აი ეს პაწუკა ვინ არის? რომელი? გადავირიე წეღან ამ ვარდზე. გოგო, იცი რა ქვია მაგა? ისეთი მაგარი სახელი გვაქვს. ანგელოზის ეკლესია რაღაცა ქვია ისეთი სასწაული. იმაში მეწერა ლელას იმაში. აა. ეს რამდენი დავადგინეთ, იმდენი დაგვავიწყდა? ლელა ყოველთვის მეუბნება და ყოველთვის დავკითხავ იმაში. აა. Facebook-ზე. რა სილამაზეა ჭიკჭიკში. სამოთხეში ვართ. ელი ჭამე და გემრიელი მარცვლი მიყიდია. იყო ეს ეფი. ეფი, ჩემთან ეხლა ეფი. ეფი ხო. არა, მე ისა მაქვს ედიტი. ხო, არა. ძალიან მოხვდნენ ერთმანეთს ეს პიონი და ეს ისა ეს ვარდი. ჩიპინდეი. ხო, ის გოლდენ ჩიპია. გოლდენ ჩიპი და ჩიპი აქ. ხო. ეს ნერსია? რა? აი ეს ყვითელი. ნურსე. ხო. ლონდონ აი. რატოა ესე ცალიმაზე ფეხზე? მოვჭერი ელენე, გაფუჭდა ცავი და ძირში გადავჭერი. ძალიან ლამაზია. აი ეს ინდარება. არ მიყვარს ეს ვარ. მართლა, წეღან მაიკოც მაგას ამბობდა, რომ როგორ არ უხდებაო იმასო, ამ სილამაზესო ეს ვარდიო. მე ეს კი რას ერჩით, რა ლამაზია. რა ვიცი, არ მომწონს რა. ის გვერდით ვარდისფერი ხო მერიენია? მერიენია. ხო, ვიცანი. ეგ მერიენია. ძალიან ლამაზია. ისე ყოჩაღად არის შენი მერიენი ჩემთან. ძლივს შევურჩია ადგილი წელს და ხელს აღარ ვახლებ, რომ ზის და ზის იყვავილებსაცი. ის თეთრი? თეთრი არ ვიცი კალმებიდან არის. იქიდან. ეს სისთერიენსია. ხო, სისტერი. აუ, ეს თეთრი არის ძალიან მაგარი. ნახე, ზეფირივით არის. ნახე, როგორი ჩახვევები აქვს ეს ადვანსი. ბავშვობა გავიხსენეთ და გამოდიან. ავალანჟი ხო არ არის, ანისა? იმაში ისაზე ნაკიდები სახე. მე მგონი ავალანჟია, ხო? ეს მითხარი წეღანი ის ფერი და კიდე ამომივარდა. მეც რომ მივარდება და მავიწყე. ულამაზესია რაც არის. თეთრიც არ მითხარი. არ ვიცი ეს ყალამიდან გაყვავდა და რა. ეს წითელი რა არის, მარი, ხვი არა? აა, ისა, მეორე სახელი რა აქვს მაგას? როგორ არ იცი? ის არ არის? ვაიმე. ეს ცხელი შოკოლადია, მარტო ეს ვიცი. აბა რა არის? ტოფი. ტოფი ყოფილა გოგო. ეს ტოფი. აბა მე რა გითხარი? ცხელი შოკოლადი. არა, გოგო. ცხელი შოკოლადი. აუ, ის რო რეკავს ზარს. უკრავს მუსიკას თავისთვის. რა საყვარლობა. აი ხო, ძალიან მაგარია და ნიავი როა ეს ხმები მე. ოჰოჰოჰო. მუსიკალური. ბაბაში გოდა იქ ჩამოკიდული. და ნინა აღვიძებდა ეს ეს გამოყარა გამიგარ. ა გოგო, შანხაის გოგო გაიზარდა ამ ხელა? დედა, ხეა. ჩვეულებრივი ხე. აბა აქეთ ნახე. ხო. ის საკურა. დედა. თილია, რა ვიცი მე. დედა, შანხაის გოგოსგან მე ამას არ ველოდი და რო იძახიან, რომ იმას გავსო, ვიძახი რა, მე ვიძახდი. კუპერლაიტს. ხო. თურმე არ გავს ვაფშე, აბა როგორ გავს? სად გავს კუპერლაიტს? კუპერლაიტი არა მაქვს და ვერ გეტყვით იმას. მე მაქვს. მერე გარშემო იცი რა ლამაზად არის ისინი. რა ქვია? თითქოს აი კანტები უკეთდება. აი არა. აი ღია სალათისფერი. ეს რა სილამაზეა. ასე ტოტებად, ბუკეტებად. ეს კლემატისიო რო ამბობს, ეს არის ესენი- კაზე. ხო. მაგრამ ეს სხვა ეს მწვანეა და ეს ჩახუჭებული იცი რა ოქროსფერი მხელა ისა იყო. აქვს ამას. აი მე რა ლამაზი იყო მე ეს სურათს გაშვები. მარი, ეს რომელია, მარი? ეგა ისა კაოლი კაზალი ეს არის ლიკუხოტალო. ლიკუხოტალო. მასე ორი ერთად მაგ დამახსოვრებული მეც. ზე ვარ ვიბნევ. ეს რა ფერები ყავს? იცი რა მხელებს იკეთე. ხო, დედასაც აქვს. აი ამ სიგრძეებს აი ჰოლანდიურები ესეთი არ. სტაფილოს. ლიკუხოტალო. აი ეს ვიყიდე ეხლა. აი ეს არის სხვა, უნდა ეგეთი ფერი გამოვიდეს, აი ესა. უი, მიდორი. სუდი სეგდო. ხო მიდორია? კი, მიდორია ყოჩა გამოვიდეს. ჩამეთვალა ხო? შენ და არ გამოიცნო ისა? არა, ვერ ვცნობ. ეს ირმის რქა. ესეც ირმის რქა? ესეც ირმის, ის თეთრს ისხავს. გოგო, მე გუშინ სუზისთან გეფიცები ერთი ვარდი თუ მეცნოს. ვერ იცანი. ვერა. და აი ისი აქვს. აუ. ეს რა უნდა გარნეტი, გაწიწილია ესეთი. ბათუმში რო გააშენეს თავიდან. მასორა გადაყვავილდა. ეს ხო იცი დაბლა რომელია? რომელი? ისა გოგრა. გოგრა და იცი რამდენი ხანია მესამე კვირა აი. ხო, და გადაყვავილდა უკვე. ხო, გოგრეჩკა. ლამაზი გოგო. ხო არ გადარგე შენ წელს ეგ? არა, გადაყვავილდა. მერე ჩაგიგდე. ხო. ტოტი გადავაკინე და ორი ქალი ამოვიდა. ხო. ერთი აი იქ რო დგას და უკვე ის არის და მეორე აი აქ ბაზარზე ნახე. ნახე. და რაღაცნაირად აი ესე. მინდა ეს კორალჟელია? ხო, ლერი მომცა კალმები და სულ ყველა რეტრო სტილში ეგრე უფრო უხდება. აი მაგალითად აქ რო გაკეთდეს. და თან იქ საკვეთად თუა, მაინც რეტროსფერია და ისე თუ არა ეგრეც უხდება და აი ამაზე ხო, გარეთ მიმაგრებული. ფანჯრებს ამოვაცავდი. აქ მოუხდება ამ სიტუაციას, აი აქ ეს გამყოფივით იქნებოდა. ორივე ჩავთქო თუ ერთი. ერთი ძნავ ნიავზე ეგრევე სხვადასხვა მელოდიას უკრავს. მაგრამ კარგი ნერვი უნდა გქონდეს. ვაიმე ხო, მეც ეგ ვიფიქრე პრინციპში, მაგრამ ხანდახან კაია, ეხა სულ ეხა ოთახში ვერ დაიკიდებ მაგას და ბაღში კაია. ოთახში არც აქვს ხმა. აა, ხო, ნიავი ჭირდება. მოხუცი მებაღე ბენი. უმაგრესი ვარდია ეს. და კიდე რამდენი აქვს ამოყრილი და კოკრებშია. კოწახური უდგას გვერდით. კოწახური, ლიმონი, ლამაზუკა. ვაიმე, ამ შანხაის გოგომ დამშოკა. რა ლამაზი ყოფილა. როგორი კარგი ყოფილა. ამ სიმაღლე თუ გაიზრდებოდა, რას წარმოვიდგენდი? შეხედეთ რა. უმაგრესი ვარდი ყოფილა მართლა. ძლიერი. ვაიმე, ვერ ვეთმობი, ვერა.